გიგიდი ისეთ გამა რომ შრიალებდეს ქარში გავახმე ბუნესამა რავა მაძიაცა გიგიდი ისეთ გამა როგორიცა ხარშე გიგიდი ისეთ გამა ძველადა რომ შლიდავნებე როგორიცე თვად მეპლე ჩვენი გაცნობის დღე გიგიდი ისეთ გამა ხარშე Girl, I love your dress, yes or no You're not a sweaty with my calls Bear move, bear time, but I'll be alright tonight Tonight gonna see my girl Some coffee or some food, friendly neighborhood Gotta go, gotta go, gotta work Got my suit, got my web, gonna shoot Got my head, got my key, got my step, that's all my groove I'll be late, babe, it's our birthday cake And May, thank you for the wheat cakes Gigi di set kamar